აქაც როგორც სხვა არაერთ სექტორში მომხმარებლის ნდობა რთული მოსაპოვებელია, ეჭვის გაჩენა კი მარტივი. განსაკუთრებით, როცა საქმე პროდუქტს ეხება, რომლის შემადგენლობასაც თვალით ვერ ვხედავთ. იქამდე სანამ ერთ-ერთი მსხვილი ნავთობიმპორტიორი კომპანია თავისი პროდუქციის ხარისხში დაგვარწმუნებს, მანამდე მოდით იმ ადამიანების აზრი მოვისმინოთ, რომლებიც ყოველდღიურად ავტოგასამართ სადგურებზე არჩევანს აკეთებენ. რა არის მძღოლებისთვის საწვავის მაღალი ხარისხის მთავარი მაჩვენებელი, რაც ყიდვის გადაწყვეტილებაზე მოქმედებს. თქვენი აზრით, როგორია ხარისხიანი საწვავი? რას აქცევთ ყურადღებას, როცა არჩევთ? ხარისხიანი საწვავი არის ისეთი საწვავი, რომელიც ბევრს გადის, მირჩევნია პრემიუმი ჩავასხა. ვასხამ პირდაპირ. მალად ბრენდს ვენდობ. ფასით გადამწყვეტია. ბრენდს რა თქმა უნდა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ პატარა იმაში უფრო უხარისხო შეიძლება იყოს, თუნდაც შენახვის ადგილიდან გამომდინარე. ხარისხს რა განსაზღვრავს თქვენთვის? რო ჩავასხავ მანქანაში გრძნობ კარგი წვა როცა აქვს. ყოველთვის პრემიუმს ვასხამ ხოლმე, გამოხმაურების მიხედვით. ანუ როგორი შეფასებები კეთდება? კი, რა თქმა უნდა. მეგობარს ვეკითხები ხოლმე ძირითადად. რაც მეტს მატარებს. მაგის მიხედვით ვარჩევ. გაწევა პირველ რიგში და მძრავის მუშაობა. სადაც შემხვდება იქ. ზოგჯერ სადაც მივდივარ ხოლმე და იქ არ მხვდება, მერე წრეების დარტყმა მიწევს, რომ აი მივიდე და ჩავასხა. აი სადაც შემომაკლდება ვასხამ ყველგან. სულ ერთია, ყველგან ერთი ასია. თითქმის ყველგან ერთი და იგივე ხარისხია, თუმცა მაინც პრემიუმს ვარჩევ ხოლმე, სადაც არ უნდა გავაჩერო. რის მიხედვით არჩევთ ხოლმე სად ჩაასხათ ბენზინი? ის მიხედვით და მანქანაში, მანქანა როგორ რეაგირებს იმ საწვავს ვასხავ ხოლმე. ნაკლებს ვარ შედარებით და დადგენის ნორმალურია. ერთი და იმავე იმას გასამართ სადგურზე ვასხავ. ფასდაკლება არის და იმის მიხედვით. ვინც ასხავს, როგორ მემსახურება, რამდენ უმეტესად უკვე ძალიან გაუმჯობესდა ხარისხი და წარმატებულ დღეს გვისურვებენ, გვიღიმიან და ეს ძალიან სასიამოვნოა.